საკადრო ცვლილებებია თელავშიც რამდენიმე დღის წინ თელავის გამგებლის მოვალეობის შემსრულებლად ზურაბ ყურაშვილის დანიშნვას მოადგილეების სამსახურიდან გათავისუფლება მოყვა. ინფორმაციას ერთ-ერთი მოადგილე ვაჟა ზუროშვილი ადასტურებს. მისი თქმით სამსახურიდან წასვლის შემდეგ გადაწყვეტილება ხელისუფლებაში ახალი ძალის მოსვლის შემდეგ მიიღო. თელავის გამგებლის მოადგილეები კი დავით ნაპირელი და ალექსანდრე თეგერაშვილი იქნებიან. მეცხრე არხის ინფორმაციით საკადრო ცვლილებები იგეგმება საფინანსო, საბიუჯეტო, სახანძრო, სამაშველო და კულტურის განყოფილების სამსახურებში. და არ მათავისუფლებენ. მე თვითონ წერ ჩემინებით განცხადებას დავწერე, რომელიც ჯერ კიდევ არ არის დაგვაყოფილებული. პირველამდის 1-2 სამ დღე კიდევ გავაგრძელებ მუშაობას. გადავაბარებ, რა თქმა უნდა, ყველაფერს აუხსნი. გამგებლის მოადგილის თანამდებობაზე სოფლის მეურნეობის დარგში ძირითადად ჯერჯერობით უფლებამოსილება არ მაქვს, ალბათ პირველიდან იქნება ეს ყველაფერი გაფორმებული. შემდეგ რა ვიცი, გადმოვიბარებთ ყველაფერს და შევუდიოთ მუშაობას.